კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვიად ძიძიგური საინფორმაციო შეხვედრებს განაგრძობს. იგი რუსთავში მცხოვრებ ქართულ და აზერბაიჯანულ მოსახლეობას შეხვდა და 19 აგვისტოს დაგეგმილი აქციის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. შეხვედრას ნინელი, ჭანკვეტაზე, ქეთი, დოლიძე, სანდრო, ორი მეჩეთი ესწრებოდნენ. ზვიად ძიძიგურმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. შეხვედრების მიზანი მხარდამჭერთა ინფორმირება და მათთვის საარჩევნო პროგრამის გაცნობა. ძალიან სერიოზული საპროტესტო განწყობა არის, გზა აქ არ არის, შუქი აქ არ არის, ვინები არის გაუფორმებელი ადამიანებზე. ძალიან დაინტერესდნენ 19 აგვისტოთი, რომ 19 აგვისტოს მოვიდნენ და ბიძინა ივანიშვილს მოუსმინო. მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მრავალ ეროვნული, მრავალ ეთნიკური შეხვედრა გვექნება 19 აგვისტოს. ადამიანებს უნდა ცვლილება და ერთადერთი რაც დგას საკითხი და თხოვნა, რომ ჩატარდეს დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, თორე არჩევანი ადამიანებს გაკეთებული აქვს.